სახალხო დამცველის ერთ-ერთი ბოლო ანგარიშის თანახმად, ფემიციდის მცდელობის შემთხვევების ტენდენცია წინა წლების მსგავსად არ იკლებს. გასული თვეების განმავლობაში არაერთი შემზარავი ფაქტის შესახებ გავიგეთ, როდესაც საქმე ეხებოდა სწორედ გენდერული ნიშნით მოტივირებულ ქალთა მკვლელობას, ისევ და ისევ ფემიციდის ან ფემიციდის მცდელობის შემთხვევებს. ჩვენ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ საფარის ქალთა უფლებადამცველი ორგანიზაციის იურისტთან, ეკა მუზაშვილთან. ეკა აჭარის რეგიონში სწორედ ქალთა უფლებადამცველ საფარს წარმოადგენს. ეკა, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და უნდა ვისაუბროთ სწორედ ამ შემთხვევების შესახებ, რის შესახებაც ბოლო თვეების განმავლობაში გვესმის მედია საშუალებებით თუ სხვადასხვა საინფორმაციო წყაროებით და უფლებადამცველებისთვის რაც საყურადღებოდ და საგანგაშოდ არის მიღებული, ეს არის ინფორმაცია, რომ რიგ შემთხვევებში პასუხისმგებელი უწყებები სათანადოდ ვერ აფასებენ იმ რისკებს და ასე ვთქვათ საფრთხეებს, რაც ვერ ხდება ასე ვთქვათ მოძალადის განრიდება, შესაბამისად ქალის დაცვა ძალადობის სხვადასხვა ფორმისგან თუ ყველაზე უკიდურესი ფორმა რაც არის ფემიციდი. მაგალითისთვის შეგვიძლია მოვიხმოთ ისევ და ისევ რამდენიმე დღის წინ გავრცელებული ინფორმაცია, როდესაც მოძალადე სასამართლომ გირაოს შეფარდებით გამოუშვა, ასევე იყო შემთხვევები, როდესაც ბრალდებულ პირს ჰქონდა შემაკავებელი ორდერი გამოცემული. რა განაპირობებს მსგავს რეალობას და ამ ტრაგიკულ ისტორიებს, რატომ ვერ ხერხდება პრევენციის ერთიანი პოლიტიკის დანერგვა? ვერ ხერხდება იმის გამო, რომ უმეტესად უწყებები ცდილობენ, რომ ერთმანეთს გადააბრალონ, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა ერთმანეთის ხარს აკიდონ და თვითონ არ აიღონ არაფრის პასუხისმგებლობა. გულისხმობ ჯერ გამოძიებას, მერე პროკურატურას და შემდეგ სასამართლოს. ზოგადად საქმე პირველ რიგში, ვისთანაც საქმესთან შეხება აქვს, არის გამოძიება. გამოძიებისთვის მნიშვნელოვანია განსაზღვროს ის კონკრეტულ შემთხვევაში, როდის უნდა გამოსცეს შემაკავებელი, როდის უნდა დაიწყოს გამოძიება სისხლის სამართლის საქმეზე, როდის უნდა დააკავოს. ამის შემდეგ უკვე, ნუ ძირითადად როცა საქმე იწყება და სისხლის სამართლებრივი დევნა იწყება, პროკურატურა ჩართულია და პროკურატურა ყოველთვის ცდილობს, რომ პატიმრობა მოითხოს ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით და ეს სწორია. მაგრამ ამის შემდეგ როცა საქმე მიდის სასამართლოში, სასამართლოში არის ძალიან არამყარი პრაქტიკა და უმეტეს შემთხვევაში არ ემყარება არანაირ ლოგიკას. კონკრეტული საქმიდან გამომდინარე, მოსამართლე აფასებს, ამ ადამიანს უნდა შეუფარდოს გირაო თუ პატიმრობა მაგალითად და ეს უნდა შეესაბამებოდეს ბრალდებულის უფლებებსაც, ანუ ვერ ვიტყვით, რომ მხოლოდ ერთ მხარეს უნდა იდგეს მოსამართლე, ნუ ეს არ იქნება სწორი. მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი, როცა გირაოს უფარდებს, შეუძლია შეუფარდოს დამატებით ღონისძიებად ის, რომ მაგალითად დასარალებულს არ მიეკაროს და კომუნიკაცია აუკრძალოს სასამართლო წესით და ეს იქნება სისხლის სამართლის ვადით. სამართლის საქმე გრძელდება თვეების განმავლობაში. ანუ როგორც მინიმუმ გირაოსთან ერთად გარანტირებული იქნება ეს, რომ ამ ადამიანს მიკარება და კონტაქტი აგრძელებული იქნება სისხლის სამართლის ვადით. თბილისში უმეტესად არ არის ეს პრობლემა და თითქმის ყველაგან ჩინებაში იწერება ეს, რომ დამატებით ღონისძიებად განსაზღვროს ეს, მაგრამ რაიონებში ასე თუ ისე არის პრობლემა. ამას წინათ ერთ-ერთ ასეთ საქმეზე, ვინც გირაოთი იყო გარეთ, პროკურორს თხოვა შუა მდგომობა დაეყენებინა, რომ მოსამართლისთვის ეთხოვა მიკარების აკრძალვა და მოსამართლემ არ დააკმაყოფილა, რაც ძალიან ალოგიკურია, იმიტომ რომ არაფერი დამატებითი, ანუ ისეთი არ არის ეს, რომ მოერიდოს ამის გაკეთება და აქვს ამის უფლებამოსილება ძალიან მარტივად. ძალიან რთულია ასევე დამცავი ორდერის გამოცემა ხოლმე როგორც წესი, იმიტომ რომ ძალიან დიდხანს ფიქრობს სასამართლო, უნდა ასე ვთქვათ მიანიჭოს თუ არა კონკრეტულ პირს მოძალადის სტატუსი, როცა რაღაც სკრინებიდან იქიდან, რომ მანამდე შემაკავებელი ორდერი იყო გამოცემული, იქიდან, რომ მანამდე შეიძლება განაჩენიც არსებობდა ამ საქმეზე და შეიძლება საერთოდ პირობით შეა ეს ადამიანი ეხლაც, მაინც ძალიან დიდხანს ფიქრობს შეუძლია თუ არა, რომ ამას მოძალადის სტატუსი მიანიჭოს. ჩვენ გვაქვს 2020 წლის უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება, სადაც უზენაეს სასამართლო ამბობს, რომ
დაზარალებულს ბრალდებულთან ოჯახში დაავადების შემთხვევაში აკავშირებს რაღაც ემოციური კავშირი, მისი პოზიცია შეიძლება იყოს ცვალებადი და არც გამოძიებოდა, არც სასამართლო არ უნდა ეყრდნობოდეს, ანუ არ უნდა იყოს ჩამოკიდებული ბოლომდე დაზარალებულის პოზიციასთან, ვიღაცა უნდა აიღოს იმის პასუხისმგებლობა, რომ როცა დაინახავს, რომ ადამიანი დამნაშავია, მიუხედავად იმის ამას თავისი დაზარალებული პატიობს თუ არა, ამ ადამიანს განუსაზღვროს შესაბამისი სასჯელი და შეაფასოს საკმარისად მისი სახიფათოობა და არ იყოს დამოკიდებული დაზარალებულის განწყობაზე. დაზარალებულს აქვს უამრავი მიზეზი, რის გამოც შეიძლება მოძალადის მიმართ იყოს შემწყნარებელი, ასე ვთქვათ. თუნდაც ის, რომ ძალიან ბევრი წელი აკავშირებდეს ურთიერთობა, თუნდაც ის, რომ ეკონომიკურად არ იყოს დამოუკიდებელი, მასზე იყოს დამოკიდებული და არ შეეცვლოს დამოუკიდებლად, ასე ვთქვათ, ცხოვრება და ანუ სირთულეს წარმოადგენდეს მისთვის და ეშინოდეს ამ ყველაფრის. ეკა, როდესაც უფლებადამცველების მხრიდან არის კრიტიკა, რომ არ არის ერთიანი სისტემა და ჯერ კიდევ არ არის საჭირო და შესაბამისი დამოკიდებულება პასუხისმგებელი უწყებების მხრიდან, რადგანაც სახეს ეგ აქვს ქალთა მიმართ ძალადობის, ფემიციდის ძალიან ბევრი ტრაგიკული შემთხვევები. მთავრობა მიუთითებს, რომ ბოლო წლების განმავლობაში კანონმდებლობაში გატარდა რიგი პოზიტიური ცვლილებები, მათ შორის ერთ-ერთი მაგალითი სტამბულის კონვენციის რატიფიცირება, ასევე სისხლის სამართლის კოდექსში ჩადებული გენდერული იდენტობა. თუ კი არის გარკვეული პოზიტიური ცვლილებები, აი პრაქტიკაში რა ხდება, ერთგვარად დავიწყეთ ამ თემის მიმოხილვა. საინტერესოა უფრო რთულად თქვენი მოსაზრება, რატომ ვერ ხერხდება ამ პოზიტიური ცვლილებების გარკვეული ნორმების, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში აღსრულება. სათანადოდ არ აფასებენ იმ შინაარს, რაც ამ ყველაფერში დევს და ყველაფერს უმეტესად ეკიდებიან ძალიან ფორმალურად. მაგალითად, თუნდაც პროკურატურის შემთხვევა რო ავიღოთ, როგორი რეაგირება ქონდა ამაზე პროკურატურას, შემოიღო რაღაც, ნუ შემოიღო არა, ზოგადად შემოვიდა ეს სპეციალიზაცია ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით და გადაამზადა პროკურორები და ატრენინგა და ასე შემდეგ. დაიწყო ის, რომ თუ მაინც და მაინც ფსიქოლოგიური ძალადობა არ არის და ფიზიკური ძალადობა არის, თუნდაც ის, რომ რაღაც ხელი მოუჭირან შედარებით, ასე ვთქვათ, ნაკლების სიმძიმის, ვიდრე უმეტესად არის ხოლმე. მაგ შემთხვევებში დაიწყოს გამოძიება და დაიწყოს სისხლის სამართლებრივი დევნა და ამის შემდეგ ყოველთვის მოითხოვოს პატიმრობა აკვეთის ღონისძიების სახით. ეს გააკეთა, მაგრამ გააკეთა ძალიან ფორმალურად. ფორმალურად გააკეთებაში გულისხმობ იმას, რომ რაღაც შაბლონი გახადა, სადაც ეს საფეხურები ასე უნდა მიყვებოდეს. მაგრამ რეალურად არ ცდილობს, რომ რაღაც ეს საქმე გამოიძიოს ისე, რომ მაქსიმალურად მოიპოვოს მტკიცებულებები, მაქსიმალურად გაამდიდროს იმით, რომ შემდეგ სასამართლოსაც აღარ გაუჭირდეს იმდენად იმაზე ფიქრი, რომ ამ მტკიცებულებების საფუძველზე ბრალდებულის უფლებას ხო არ ვარღვევ, რომ ამის საფუძველზე უწოდებ დამნაშავეს. ბოლო ცვლილებებით, ეხლა მაგალითად, როცა დაზარალებულს უკვე აქვს უფლება მოითხოს ასეთ საქმეებზე ადვოკატი და სავალდებულო წესი დაენიშნოს, ამ მხრივ შეიძლება უფრო მეტად პოზიტიური შედეგი გამოიღოს იმან, რომ დაზარალებულის მხარეს ვინც არის ხოლმე ჩართული, თუნდაც როცა ჩვენი ორგანიზაცია არის საქმეში ჩართული და თუნდაც სხვა ორგანიზაციები, ყოველთვის ვცდილობთ, რომ ჩვენი მხრივ შევაგროვოთ მტკიცებულებები და ეს მივაწოდოთ გამოძიებას, ამით გავამყაროთ ბრალდება და რაღაც უფრო მეტი საფუძველი მივცეთ სასამართლოს, რომ ამ საქმეზე გამამტყუნებელი განაჩენი დაადგინოს. ვინსაც ორგანიზაცია არ ყავს დამცველად, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ეს სრულება ძალიან წაადგეს, რომ ეგრეთ წოდებული სახაზინო ადვოკატები ვინც არიან, იურიდიული დახმარების სამსახურიდან ადვოკატები დაეხმარებიან. სასარგებლო და კარგი ცვლილებაა ისიც, რომ დაზარალებულს ყავს კოორდინატორი პროკურატურაში ცალკე და გამოძიებაში ცალკე, რომელიც ასე თუ ისე ცდილობს, რომ დაეხმაროს და დააკვალიანოს პროცედურულ საკითხებთან დაკავშირებით. მაისის თვიდან მუშაობთ აჭარის რეგიონში და აი ამ თვეების განმავლობაში როგორია ზოგადად მომართვიანობა ერთის მხრივ მოქალაქეების მხრიდან, იმ ადამიანების მხრიდან, ვინც თქვენს დაცვას საჭიროებს, და მეორე მხრივ საინტერესოა თქვენი გამოცდილება უკვე სხვადასხვა უწყებასთან კომუნიკაციის როგორია? ვერ ვიტყვი, რომ სხვადასხვა უწყებებთან კომუნიკაციის მხრივ ცუდი გამოცდილება მქონდა, მაგრამ ზოგადად ეს ასე არის, რომ როდესაც მსხვერპლი მიდის თუნდაც გამოძიებაში, თუნდაც პროკურატურასთან ურთიერთობაში, ხდება სხვა სიტუაცია, როცა მიდის ადვოკატთან, ხდება სხვა სიტუაცია. ოჯახიდან დანაშაულების მხრივ აქ მეტნაკლებად არის ის დამოკიდებულება, რომ გამოძიება მაინც ყველა თითქმის ყოველ შემთხვევაში ცდილობს, რომ გამოძიება დაიწყოს ერთი და პატიმრობა მოითხოვოს პროკურატურა მას მეორე. მაგრამ აქ არის იმის პრაქტიკა, რატომღაც რო სასამართლო ძალიან ხშირად
იყენებს გირაოს ჩვეულებრივ ზეხშირად და ძალიან ხშირად არის გამომართლებელი განაჩენი და არა გამომტყუნებელი მაგალითად. და გამომტყუნებელი შემთხვევაში ძალიან ხშირად არის პირობითი მსჯავრი და არა პატიმრობა. როდესაც თუნდაც აი პასუხისმგებლობებზე ვსაუბრობთ სხვადასხვა უწყების ამხრივაც ძალიან ექცევა ყურადღება ერთგვარად საზოგადოებრივ აზრს, სოციოკულტურულ ფონს და იმ მორალურ რწმენაწარმოდგენებს, რაც სხვადასხვა საზოგადოებაში გავრცელებულია და დამახასიათებელია განსაკუთრებით ჩვენს რეალობაში ერთგვარად ქალი ყოველთვის წარმოდგენილია მეორე ხარისხოვან როლში თუ დაქვემდებარებულ პოზიციაში. საინტერესოა აი ამ რწმენაწარმოდგენების კავშირი სწორედ ფემიციდის თუ ქალთა მიმართ ძალადობის მომრავლებულ შემთხვევებთან როგორ იკვეთება. თუნდაც როდესაც ორი ადამიანი ერთმანეთს შორდება და ხვდება, რომ უბრალოდ ერთმანეთთან ურთიერთობა აღარ უნდათ ამ წარმოდგენების გამო, მაინც ვერ ხდება ისე, რომ უბრალოდ რაღაც მამაკაც მააღიქვას ის, რომ დაშორდა ის სხვა ადამიანია, თვითონ სხვა ადამიანია, იმას თავისი ცხოვრება აქვს, თვითონ თავისი ცხოვრება აქვს და ამ ორ ადამიანს ერთმანეთთან შეხება აღარ უნდა ქონდეს. მაინც თვლის, რომ რაღაცნაირად ეს ქალი არის მისი საკუთრება, რომ უფლება არ აქვს რაღაც ან გააკეთოს, ან არ გააკეთოს, ეს თავის წარმოდგენები აქვს, არ ვიცი ყველას ვერ ჩამოთვლი. და მე უმეტესად ყველაფერი აქედან მოდის, რომ რაღაც მაინც თვლიან, რომ რაღაცნაირად დაკავშირებულია. თუ ჯერ კიდევ ქორწინებაში არიან ხო საერთოდ, რა თქმა უნდა, ყველანაირად მასთან უნდა იყოს დამოკიდებული და მის გარეშე ცნობიც არ უნდა გამდეს და ასე შემდეგ. მოკლედ ვიტყოდი, რომ ყველაფერი ზუსტად აქედან მოდის. და ალბათ სანამ ეს არ შეიცვლება ან სამართლებრივად მკაცრი პოლიტიკის გატარება მოგვიწევს და მეტი პასუხისმგებლობის აღება ასეთ შემთხვევებში და ამის მიხედვით მოქმედება, ან მეტი საგანმანათლებლო კამპანიის ჩატარება, რომ რაღაც საზოგადოებრივი ცდომიერება ამაღლდეს. ამ ნაწილში სახელმწიფო მაინც და მაინც არ ცდილობს არაფერს, უმეტესად არასამთავრობო ორგანიზაციები და ტელევიზია ვცდილობთ ხოლმე რაღაცებს. ამ რწმენაწარმოდგენებიდან გამომდინარეც აი მაისის ბოლოს მაშინაც იყო სამწუხარო ტრაგიკული შემთხვევები ფემიციდის ქალთა მიმართ ძალადობის, უფლებადამცველებმა ერთობლივი პრესკონფერენცია მიმართვა გამართეს და ისაუბრეს იმის შესახებ, რომ ფემიციდის განმარტება ჩაიწეროს კანონში. ამ თემაზეც რო ვისაუბროთ, ეკა რატომ არის მნიშვნელოვანი და რა პოლიტიკურ წონას ღებულობს, ასე ვთქვათ, განმარტების ჩაწერა კანონში თუ რა არის ფემიციდი? დღეის მდგომარეობით რატომაც არის ეს სიტყვა მნიშვნელოვანი და რატომაც არის მნიშვნელოვანი ის, რომ კანონში ეწეროს და იყოს განმარტება, აქვს უფრო მეტად პოლიტიკური მნიშვნელობა იმ მხრივ, რომ იქნება იმის აღიარება, რომ სახელმწიფოს აქვს ამის პრობლემა, აღიარებს ამ პრობლემას და ცდილობს მოაგვაროს. რაც შეეხება ამის შინაარსობრივ ნაწილს, ჩვენ გვაქვს 119 მუხლში დამამძიმებელი გარემოება, მკვლელობა გენდერის ნიშნით, რომელიც შინაარსობრივად ზუსტად ამას გულისხმობს, ანუ გულისხმობს ქალის მიმართ ძალადობას, ანუ ქალის მკვლელობას იმის გამო, რომ ქალია და მისი ამ გენდერული როლის გამო. თუმცა ეს ამას არ ქვია კანონში ფემიციდი და ამ სახელის დარქმევა იქნება უბრალოდ ეს პოლიტიკური ნაწილი და რაღაც პასუხისმგებლობის აღება სახელმწიფოს მხრიდან და რაღაც აღიარება, რომ ეს პრობლემა აქვს სახელმწიფოს. საერთაშორისო სტანდარტით, გარდა იმისა, რომ ქალისთვის უნდა იყოს ასე ვთქვათ განპირობებული ეს უსაფრთხო გარემო, ამავდროულად მოძალადისთვის გულისხმობენ რიგ სარეაბილიტაციო კურსებს. ჩვენს შემთხვევაშიც დამცავი ორდერის გამოწერას თან ერთად შესაძლებელია ეს გულისხმობდეს ქცევის კორექციის კურსს. აი თქვენი გამოცდილება როგორია, რას გულისხმობს ეს ქცევის კორექციის კურსი და რამდენად არის ჩვენს შემთხვევაში პრაქტიკაში ამ კურსის ასე ვთქვათ ხშირად გამოყენება და მოხმობა? კურსი ასე ვთქვათ არსებობს და შესაძლებელია მისი გადაწყვეტილებაში ჩაწერა და დავალდებულება მოძალადის, რომ ეს კურსი გაიაროს. რამდენად ხდება აქ სიმართლე გითხრათ, არ მინახავს, ანუ აჭარაში რაც ჩამოვედი, არ მინახავს რომელიმე გადაწყვეტილებაში, რომ ეს კურსი ჩაეწეროს მოსამართლეს სავალდებულო ფაქტორად. თუმცა არც სხვაგან არის მაინც და მაინც ხშირი პრაქტიკა, თუმცა ასე თუ ისე რამდენიმე გადაწყვეტილებაში მინახავს, წაკითხული მაქვს ყოველ შემთხვევაში. ალბათ უფრო მეტად უნდა
მოვითხოვოთ პროცესზე, როდესაც ანუ დამცავ ორდერის გამოცემას ვითხოვოთ მხარეები ვართ და ალბათ ესეც მხარის ინიციატივით, რა თქმა უნდა მოსამართლეს თავის ინიციატივით შეუძლია, მაგრამ რახანა არ წერც, ალბათ მხარის ინიციატივითაც შესაძლებელია, რომ ამის პრაქტიკა უფრო გავზარდოთ. ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად რიგი პუნქტებია გაწერილი იმისთვის, რომ მივიღოთ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსის, გახდეს კანდიდატის სტატუსის ქვეყანა და ამ პუნქტებს შორის ერთ-ერთი სწორედ გენდერული თანასწორობის უზრუნველყოფას და სახელმწიფოს მხრიდან დამატებითი ძალისხმევის გაწევას გულისხმობს, რათა შემცირდეს თუნდაც გენდერული ძალადობის შემთხვევები. თქვენი მოსაზრებით რა არის ეს უპირველესი საჭიროება, რასაც თუნდაც აი ამ პუნქტების შესრულების ფარგლებში უპირველეს ყოვლისა ყურადღება უნდა მიექცეს და უნდა მოგვარდეს? ამ მოთხოვნებში ერთ-ერთი ყველაზე მარტივი, აი ძალიან მარტივი პუნქტი რაც არის ის, რომ სტამბოლის კონვენციაში გვიწერია, რომ გაუპატიურება არის მსხვერპლის თანხმობის გარეშე მასთან სექსუალური კავშირის დამყარება. ანუ მთავარი არის მისი თანხმობის არსებობა და მის გარეშე სქესობრივი კავშირი არის გაუპატიურება. ყველაზე მარტივი, რაც აქ შეგვიძლია გავაკეთოთ, არის ის, რომ 117 მუხლის დეფინიცია შევცვალოთ და მოვარგოთ ამას, რომ ეს ყველაფერი უნდა უკავშირდებოდეს თანხმობას და არა დავტოვოთ ის მუხლი, რაც ახლა გვაქვს, რომ ან უნდა იყოს ძალადობა, ან ძალადობის მუქარა, ან უნწევ მდგომარეობის გამოყენება. ანუ კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შეიძლება იყოს, მაგრამ მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ თანხმობის გარეშე, ანუ თანხმობის არარსებობის შემთხვევაში სქესობრივი კავშირი არის გაუპატიურება. ეს არის ყველაზე მარტივი, რაც ჯერჯერობით არ გაკეთებულა. და რამდენად გავაკეთებთ და მოვასწრებთ, არ ვიცით სიმართლე გითხრათ. მთელი რიგი გარემოებებია, რაც ქალებისთვის რეალურად პრაქტიკაში ქმნის უთანასწორო გარემოს და ასე ვთქვათ დამატებით ყურადღებას საჭიროებს. ეკა, ასევე ჩვენი მაყურებლისთვის, განსაკუთრებით იმ ქალებისთვის, ვისაც სურს ძალადობრივ გარემოს თავი დააღწიოს, მნიშვნელოვანი იქნება ინფორმაცია გაუზიაროთ უშუალოდ თქვენი საკონტაქტო შესახებ, ორგანიზაცია საფარის საკონტაქტო შესახებ, მათვისაც დახმარება სჭირდება, დაბათ როგორ შეიძლება დაგიკავშირდნენ და რას ეტყოდით მათ, რა არჩევებს მისცემდით? მათვისაც დახმარება სჭირდება, უნდა დაუკავშირდნენ პირველ რიგში საფარს, ორგანიზაციას, რომელიც შეუძლიათ ნახონ ყველა სოციალურ ქსელში, Facebook-ზეც, Instagram-ზეც, TikTok-ზეც, Google-შიც, ასევე მითითებულია ყველგან ყველანაირი საკონტაქტო მეილი, ხელიხაზი, ყველაფერი. პირველ რიგში, როდესაც გვიკავშირდებიან ორგანიზაციის მეშვეობით, ანუ ან რომელიმე სოციალურ ქსელში, ან ხელხაზე, პირველი კონსულტაცია, ასე ვთქვათ, პირველი შეხება მათ აქვთ სოციალურ მუშაკთან, რომელიც ისმენს მათ პრობლემას და შემდგომ გადაამისამართებს კონკრეტულ იურისტთან. აქედან გამომდინარე, ყველა შეუძლია დაარეკოს და თქვას ის, რაც მას აწუხებს და რაშიც სჭირდება დახმარება და სოციალური მუშაკი აუცილებლად გადაამისამართებს იქ, სადაც საჭიროა, თუ ეს იქნება აჭარის რეგიონი ჩემთან. და რაც შეეხება თემებს, რაზეც უმეტესად ჩვენ ვმუშაობთ, ნუ ეს არის ოჯახში ძალადობა, ეს არის სქესობრივი დანაშაულები, ადმინისტრაციულ საქმეებში ეს არის დამცავი და შემაკავებელი ორდერები და ასევე სამოქალაქო ნაწილშიც არის ბავშვის ადგილსამყოფლის განსაზღვრის, ალიმენტის და განქორწინების თემები. აქედან გამომდინარე, ამ საკითხებთან დაკავშირებით ყოველთვის შეუძლია ორგანიზაციას დაუკავშირდნენ და ამის შემდგომ აუცილებლად გადაამისამართებენ იქ, სადაც საჭიროა. მადლობა ეკა ინფორმაციის გაზიარებისთვის და ასევე თემის ვრცელი მიმოხილვისთვის. მადლობა თქვენ.